Me var kartveli da mashatsa da me var evropeli. Me var kartveli mashatsa da me evropeli. Zurabjvania da legendaruli frazi kitseba sakartvelos da evrokavshkiris ofitsialuri urtiertoba. Tomsa chveni megobroba bevrad upro di istoriul epokas moitsa. Akhal gadatsemashi rakusti evropisken mesertebi mogibet. Tu rogor damikhate es urtiertoba da unda davakebot momolobi imisatvis tom sakartvelo gakhres evrokavshkiris tsevi. Viqurat polos chat 17 da 30 tsutze adari sazonadoji mau. Მოგესალმებით. მოწყებლის ეფექტია ახალი გადაცემა რაგოსი ევროპისკენ. მე კიმისი წამყვანი და ავტორი გიორგი მიჩაოძე გახლავთ. ჩვენ შევეცდებით მოგიყვეთ ევროპაზე და ევროკავშირის შესახებ, რადგან ზუსტად ვიცოდეთ თუ როგორი ხეა ეს ორგანიზაცია, რომელსაც გაწევრიანებაც ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის არჩევანია. ყველაფერი კი ასე დაიწყო. საბჭოთა კავშირის დასვლის შემდეგ საქართველოს მოსახლეობამ გადაწყვიტა, რომ ამიერიდან ჩვენი ცხოვრება დემოკრატიულ პრინციპებზე იყოს დამყარებული. შესაბამისად წარმოიქმნა აუცილებლობა ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობიდან და ისტორიული კონტექსტიდან გამომდინარე გამხდარიყავით ევროპული ორგანიზაციების წევრი, რომელთა შორის მთავარი ბუნებრივია ევროკავშირია. ნელ-ნელა ჩვენმა ქვეყანამ დაიწყო თავისი პოლიტიკური სვლა, რომელსაც დღემდე წარმატებითა და რუდუნებით ასრულებს, რათა მივახციოთ საბოლოო მიზანს. თუმცა ეს გზა რთულ და სიღრმისეულ ნაბიჯებს მოიცავს. საბჭოთა დაცულის შემდეგ აუცილებელი გახდა საფუძვლიანი რეფორმების გატარება და ჩვენი ქვეყანა მათ დღემდე ატარებს. დღეს ჩვენ შევეცდებით მოგიყვეთ, თუ როგორ შეიქმნა ევროკავშირი, რა ისტორიულმა წინაპირობებმა მისცა სტარტი ამ იდეას, როგორ არის ეს ორგანიზაცია მოწყობილი და რა სირთულეებს გადააწყდა იგი მისი არსებობის განმავლობაში. ხოლო შემდგომ გადაცემებში უკვე უფრო მეტს მოგიყვებით საქართველოს გზაზე ევროკავშირისკენ, იმ პროექტებზე, რომლებიც ხორციელდება ქვეყანაში, იმაზე, თუ როგორ ცვლის ევროკავშირი უკვე ახლა ბევრი ჩვენი მოქალაქის ცხოვრებას და როგორ ცხოვრობენ ევროპელები და რა ფიქრობენ ისინი ჩვენზე, როგორც მათი ოჯახის კიდევ ერთ წევრზე. მოყოლება საინტერესო სტუმრები და იხილავთ შემეცნებით სიუჟეტებს. დღეს კი ჩვენს ეთერში ნახავთ. ევროკავშირი და ევროპა, როგორც დემოკრატიული ცხოვრებისა და სახელმწიფოთა საქმიანობის საუკეთესო მაგალითი. როგორ დაიწყეს ევროპულმა ქვეყნებმა ერთიან სტრუქტურებად ჩამოყალიბება და რა გზა გაიარეს იმისათვის, რომ გამხდარიყვნენ დემოკრატიული პრინციპების გამტარებლები მსოფლიოს მასშტაბით. და რა თქმა უნდა, საქართველოს მოსახლეობის ისტორიული არჩევანი, რომ ჩვენც გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. დღეს ჩვენს კითხვებს საგარეო საქმეთა სამინისტროს, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი აჭარაში ირმა გაბინაშვილი უპასუხებს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი აჭარაში ირმა გაბინაშვილი, რომელიც უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით, გაბატონო ირმა. კეთილი იყოს თქვენი პირველი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში, თუმცა სანამ გადავალთ უშუალოდ თემების განხილვაზე, მინდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი, ვიხილოთ, რომელიც ანა ვაშაყმაძემ და რუსლან ქობულაძემ გააკეთეს ისტორიული ექსკურსი ევროკავშირის შესახებ. ევროკავშირი ამ სახელწოდებით გაერთიანება 1992 წლიდან არის ცნობილი. მას შემდეგ, რაც იმავე წლის 7 თებერვალს ნიდერლანდების სამეფოს ქალაქ მაასტრიხტში ხელშეკრულებას ხელი მოეწერა, ცნობილი როგორც მაასტრიხტის ხელშეკრულება. ევროკავშირის ჩამოყალიბებამდე გაერთიანებამ მრავალწლიანი განვითარების ეტაპები გაიარა. ევროპული ინტეგრაციის იდეა პირველად დიდი ბრიტანეთის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა უინსტონ ჩერჩილმა წამოაყენა 1946 წლის 19 სექტემბერს ციურიხში სიტყვით გამოსვლისას. მან პირველად ახსენა ფრაზა „რკინის ფარფლი“. ბალტიის შტეტინიდან ადრიატიკის ტრიესტამდე კონტინენტზე დაეშვა რკინის ფარდა. ფარდის მიღმა დარჩა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის უძველესი ქვეყნების ყველა დედაქალაქი: ვარშავა, ბერლინი, პრაღა, ვენა, ბუდაპეშტი, ბელგრადი, ბუქარესტი, სოფია. ყველა ეს განთქმული ქალაქი და მოსახლეობა მის რაიონებში დარჩა იმ საზღვრებში, რასაც მე ვუწოდებ საბჭოთა სფეროს. ყოველი მათგანი ამა თუ იმ ფორმით ექვემდებარება არამხოლოდ საბჭოურ გავლენას, არამედ მოსკოვის მნიშვნელოვან და სულ უფრო მზარდ კონტროლს. ჩერჩილმა ევროპული გაერთიანების აუცილებლობას მისაუბრა. მაშინ, როდესაც მეორე მსოფლიო ომი ჯერ კიდევ ახალდამთავრებული იყო, ევროპას კი განადგურებული ეკონომიკა და დასუსტებული უსაფრთხოება ჰქონდა. ჩერჩილის იდეას მაშინ განვითარება არ მოჰყოლია.
უკვე 1951 წელს ევროპის ქვანახშირისა და ფოლადის გაერთიანება ჩამოყალიბდა, რომელსაც წინ უძღოდა 1950 წელს ფრანგი პოლიტიკოსის ჟან მონეს ინიციატივა, რომელიც საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რობერტ შუმანმა გააჟღერა. გაერთიანებული იყო დასავლეთ ევროპის ნახშირისა და ფოლადის საბადოები. შედეგად, ექვსი სახელმწიფო ბელგია, დასავლეთ გერმანია, ლუქსემბურგი, საფრანგეთი, იტალია და ნიდერლანდები გაერთიანდნენ. შეიქმნა ორგანო, ეგრეთ წოდებული უმაღლესი ხელისუფლება და პირველ პრეზიდენტად სწორედ ინიციატივის ავტორი ჟან მონე დაინიშნა. ორგანო განაგებდა ამ ქვეყნებში ნახშირისა და ფოლადის წარმოებისა და რეალიზაციის საკითხებს. მოწესრიგებულ და სიცოცხლით სავსე ევროპას შეუძლია მსოფლიო ცივილიზაციის მშვიდობიანი ურთიერთობების შესანარჩუნებლად აუცილებელი წვლილი შემატოს. საფრანგეთი უპირველესად სწორედ მშვიდობას ემსახურება. ერთიანი ევროპა ვერ შედგა და ომი გადავიხადეთ. ევროპა ერთბაშად ვერ შეიქმნება და ვერც ერთიანად გაიგეგმება. მისი ჩამოყალიბება ისეთი კონკრეტული ნაბიჯების გადადგმით უნდა დაიწყოს, რომლებიც სოლიდარობას ყოველდღიურობად აქცევს. საფრანგეთის მთავრობის წინადადება საფრანგეთ გერმანიის ქვანახშირისა და ფოლადის წარმოება განკარგოს ერთიანმა უმაღლესმა ორგანომ, ორგანიზაციის სახელით, რომელიც ღია იქნება ევროპის სხვა ქვეყნებისთვის. გაერთიანების ჩამოყალიბებიდან ორი წლის შემდეგ იტალიის ქალაქ მესინაში ექვსი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრები შეთანხმდნენ, რომ ინტეგრაციის პროცესი უნდა გაგრძელებულიყო. შესაბამისად, შეიქმნა სამთავრობოთა შორისო კომიტეტი, რომელმაც რომის ხელშეკრულებისთვის საფუძველი მოამზადა. რას ითვალისწინებდა რომის ხელშეკრულება? 1957 წელს ევროპის ერთიანი ბაზრის შექმნის მიზნით ექვსმა ქვეყანამ ხელი მოაწერა რომის ხელშეკრულებას, რომლის მიხედვითაც მოიხსნა ბარიერები საგარეო ვაჭრობისთვის, საქონლის პირთა და ასევე მომსახურებისა და კაპიტალის თავისუფალი გადაადგილებისთვის. ასე ჩამოყალიბდა ევროპის ეკონომიკური გაერთიანება. რომში იმავე დღეს ასევე ხელი მოაწერა მეორე ხელშეკრულებასაც ევროპის ატომური ენერგიის გაერთიანების შესახებ, რომელიც მიზნად ისახავდა ევროპაში ატომური ენერგიის საერთო ბაზრის შექმნას. 1967 წელს დაიდო ბრიუსელის ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც სამი ორგანიზაცია: ევროპის ნახშირისა და ფოლადის გაერთიანება, ევროპის ეკონომიკური გაერთიანება და ევრატომი ერთ ინსტიტუციურ სისტემაში მოექცა და მათ ევროპული გაერთიანებები ეწოდა. ხელშეკრულების დადებიდან 5 წლის შემდეგ 1973 წელს გაერთიანებებს შეუერთდა დიდი ბრიტანეთი, ირლანდია და დანია. უკვე 1992 წელს კი მაასტრიხტის ხელშეკრულება გაფორმდა. ბერლინის კედლის დანგრევის, ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების საბჭოთა კონტროლიდან გათავისუფლებისა და 1991 წელს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ევროპის პოლიტიკური სტრუქტურის შეცვლა იყო აუცილებელი. ამიტომ ევროგაერთიანებები გარდაიქმნა ევროკავშირად და ახლა უკვე არა მხოლოდ ეკონომიკური, არამედ პოლიტიკური ასპექტიც დაემატა. მეხუთე გაფართოების მიზანი, რომელიც 2004 წელს უკავშირდება საბჭოთა მმართველობისგან გათავისუფლებული აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ქვეყნების განვითარება იყო. ამიტომაც ევროკავშირში ერთდროულად 10 ქვეყანა გაერთიანდა: ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ჩეხეთი, სლოვაკეთი, სლოვენია, უნგრეთი, პოლონეთი, მალტა და კვიპროსი. მეექვსე და მეშვიდე გაფართოებების შემდეგ 2007 წელს ბულგარეთი და რუმინეთი, ხოლო 2013 წელს ხორვატია ევროკავშირის წევრი ქვეყნები გახდნენ. ამჟამად ევროკავშირი 27 ქვეყნის გაერთიანებაა, რომელიც მიზნად ისახავს მშვიდობას, ღირებულებების დაცვასა და კეთილდღეობის ხელშეწყობას თავისი 500 მილიონზე მეტი მოქალაქისთვის. მიმდინარე წელს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მიენიჭა უკრაინასა და მოლდოვას, ხოლო საქართველოს გაეწია რეკომენდაცია მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი მას შემდეგ, რაც ქვეყანა გააკმაყოფილებს გაცემულ რეკომენდაციებს. ახლა კი ჩვენ სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს. მოკლედ მოგესალმებით ალბერტო ირმა, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, პირველ რიგში გილოცავთ ახალი გადაცემის და ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ასეთი სტრუქტურირებული მიდგომისთვის, რა თქმა უნდა, აჭარის ტელევიზიას თვიანად და ბუნებრივია თქვენი გადაცემის შემოქმედებით გულს დაწინებული ვარ ძალიან ბევრი საინტერესო და ასევე მაყურებლისთვის აქტუალური საკითხი გაშიფრდება თქვენს ეთერში. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ნამდვილად ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, ჩვენი უცხოებისთვის. თქვენს გადაცემაში სტუმრობა და საუბარი თქვენთვის საინტერესოა. ძალიან დიდი მადლობა და მოდით დასაწყისით დავიწყოთ. აი, რამ განაპირობა ევროპაში გაერთიანების აუცილებლობა? რით დაიწყო ეს ყველაფერი?
Ძალიან საინტერესო სიუჟეტი ვნახეთ, რომელიც თქვენმა ჯგუფმა მოამზადა. ბუნებრივია, ევროკავშირი და ევროკავშირის ორგანიზმი ძალიან დიდ ეტაპებს და ძალიან საინტერესო შინაარსს მოიცავს. Da, დაკმაყოფილებული ვარ ამ ყველაფერს, ის შესავალი, ის საფეხურები, რომელმაც ეს საკითხი მოამწიფა და გახადა აქტუალური, ბუნებრივია, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ Europis continent, რომელსაც წარმოუდგენლად დიდი გამოწვევების წინაშე აღმოჩენა მოუხდა, თავისთავად საჭიროებდა გაერთიანებას იმისთვის, რომ მომხდარიყო ქვეყნების გაძლიერება და ეკონომიკური კუთხით მათი დაახლოება, თუმცა ამას რა თქმა უნდა საფუძვლად ედო ურთიერთობების დასტაბილურება, რომელსაც საკმაოდ დიდი ხნის ისტორია ჰქონდა. Da, გამიგონოს, რომ ევროპის გაერთიანების იდეა ზოგადად საკმაოდ დიდი ხნის ისტორიას მოიცავს. Სწორსაწავალდა ჰიუგოთი, ზემოთარგლები დავიწყებ, მე-19 საუკუნიდან ჯერ კიდევ ვიქტორ ჰიუგოს ეკუთვნება ევროპის გაერთიანების იდეა, რომელსაც შემდეგ რა თქმა უნდა მოყვა არაერთი მიქმა-მოთქმა, მიმოხილვა მათ შორის განხილვა. Ასევე სემილი ავსტრიელი ძალიან ცნობილი პოლიტოლოგის მოსაზრება, რიჩარდ კალერგის მოსაზრება ევროპის შეერთებულ შტატებთან მიმართებითაც მოიხსენიო და რა თქმა უნდა უინსტონ ჩერჩილის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რომელიც ასევე ევროპის გაერთიანებას შეერთებული შტატების ფორმატირებით განიხილავდა, მაგრამ რა თქმა უნდა მოხდა ის, რაც მოხდა და 50 წლის 9 მაისი ევროპული ინტეგრაციის ათვლის წერტილად იქნა მიჩნეული. ჟან მონეს დამსახურები, რომელიც რობერტ შუმანმა შემდეგ აქცია რეალობად და რა თქმა უნდა ასე დაიწყო ის დიდი ისტორია, რომელიც დღემდე ასეთი ორკესტრირებული სინარქით მოდის და მას სუპრაზეროვნული ორგანიზაციის ინსტიტუციის სახითაც მოიხსენიებს და გვინდა რომ ამ 12 ვარსკვლავის, რომელიც ახლა თქვენ სტუდიას ესე რაღაც ძალიან დიდი პოზიტივით აძლიერებს, ნამდვილად ძალიან ბევრი ადამიანის, ბევრი ქვეყნის და ბევრი თაობის ბედის შემცველი ყოფილიყო. Ai spus că მოკლედ, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ეს არის ძალიან დიდი ისტორია, რომელიც მსოფლიოს განვითარებას მოსდევს და მსგავსი კაპიტონე ნამდვილად ალბათ იქნება. Არის ალბათ მსგავსი ტიპის მასიური და მასშტაბური გაერთიანება. თუმცა თქვენ ახსენეთ, რომ ევროპისთვის ეს ისტორიული მოთხოვნილება იყო, იდეაში ერთიანობა და ეს შეგვიძლია ისტორიულ კონტექსტში ვახსენოთ იგივე ვენის კონგრესზე, ნაპოლეონის ომის დროს, როდესაც იყო რაღაც პირველი ჩანასახები იმისა, რომ ევროპული ქვეყნები ყოფილიყვნენ ერთიანები. თუმცა მე მინდა გითხოთ ესეთი რამ, ყველა დიდ წარმატებას ხო ახლავს ქართულ წინააღმდეგობები, ბუნებრივია და ესე ადვილი არ არის დაიწყო რაღაცით და თუ იყო ამ ისტორიულ კონტექსტში, როდესაც იწყებოდა ევროპული ორგანიზაციების შექმნა, წინააღმდეგობები იგივე ევროპაში თვითონ პოლიტიკოსები, რომლებიც თვლიდნენ, რომ მსგავსი რამ არ გამოვიდოდა და ეს თქოს უტოპია და ჩვენმოდა ის, რაც მანამდე შეიძლება მხოლოდ ლიტერატურის, ასე თქვა, ლიტერატურულ ნაწარმოებში ხდებოდა. Რა თქმა უნდა, ყველაზე იდეას აქვს თავისი მეორე მხარე, თავისი უკუ, ასე თქვა, კონტექსტი, რომელშიც ნამდვილად ევროკავშირის შექმნა და გაძლიერება არ არის გამონაკლისი. ბუნებრივია, ჩვენ ვიცით, ის სკეპტიკოსი ქვეყნების დამოკიდებულებების, პოლიტიკოსების, რომელიც თქვენ გაქვთ ხელმძღვანელობაში და საკმაოდ დიდი კვალი დააჩნიეს ამ პროცესს, მათ შორის ალბათ ფარიელის კამის პოლიტიკა, ლუქსემბურგის კომპრომისის თემა, რა თქმა უნდა კონკრეტული პოლიტიკოსები, რომლებიც თვლიდნენ, რომ მათი კონტრიბუცია ევროკავშირის და ევროგაერთიანების სისტემაში გაცილებით მეტი იყო და ეს არ იყო რელევანტური ამ ქვეყნისთვის. ბუნებრივია, ეს იყო ცოცხალი პროცესი, ისე როგორც ნებისმიერი ორგანიზმი საჭიროებდა გაჯანსაღებას და რა თქმა უნდა ფაქტები, რომელიც ევროგაერთიანების ეტაპებს მოყვა, გვიმტკიცებს საპირისპიროს, რომ ყველას მაინც საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ყველა გზა ევროგაერთიანების შემადგენლობამდე მივიდა, თუნდაც სკეპტიკოსებზეა საუბარი და რა თქმა უნდა ის, რაც ევროგაერთიანებამ გაიარა თავისი ისტორიის მანძილზე, კიდევ ერთი მაგალითია იმისა, როგორ ხდებოდა სტრუქტურირება, ინსტიტუციონალიზაცია და გაძლიერება იმ სეგმენტებით, რომელსაც უკავშირდებოდა გარკვეული სკეპტიციზმი და მოდით ესე ვთქვათ, პრობლემები და რა თქმა უნდა ეს ყოველთვის ყველა ახალ ეტაპზე ევროგაერთიანებას, ევროკავშირს, რომელიც შემდეგ რა თქმა უნდა მასტერხის შეკულების შემდეგ უკვე ლეგიტიმურად ევროკავშირით მოიხსენიებ და სამართალ მემკვიდრე ყველა იმ საკითხის, რომელიც ევროკავშირს დაედო საფუძვლად, ბუნებრივია ყველა საკითხი იქნა კონკრეტულად გათვლილი და ასახული იმ
შესაბამის ხელშეკრულებებში, რომლებიც ევროინტეგრაციულ პროცესებს ახდენს ამ. ან თქვენს სიუჟეტში ძალიან კარგად იყო დალაგებული ლოგიკურად თუ რა გზა გაიარა ევროკავშირმა დღემდე და დაწინებული ვარ ეს საკითხები კიდევ უფრო ღრმად თქვენს ყველა გადაცემაში გაიჭრება. ბატონებმა არის ხოლმე როდესაც აი ეს ევროპული ღირებულებები, რომელიც არის ხოლმე საუბარი, რომელიც ჩვენ ყველამ ვიცით. Mati practica și განხორციელება, anu, rom guitrat, im kvetnebs da dividendi, da ras targebeli moutana, Eurocaușpiris, im kvetnebs, tinda danpuzunulis, mida, șemdromșit, șemdromșit, gaceurianebulet, ras targebeli moutana, im samartlebrui matu social urma, gagebam, ras, Europulma gaeskianebeli moutana. Ras tat dai hueca, raga umjobeta, eset magalitobi romogu anot. Ei, bătrânul, răspunde. Euroversia ne băs. Irvela disăhită, solicitând ormezătătmeți de spăriz dispăște cu lebiște de gat noclati repstars. Deștept gomști, emate ba sfadas fami martule baro melit. Dispăște cu lebiște formatit. Rogorstui Cristofrexișe modis. Pirolricii miznati sahabda instituționalizatia da imot comne bizgat zliere băs dat macopile bizputrit. Răz euro garția ne băs. Vela mondemno sahut ipozet gaholme Cristofrexișe. Da cu ala გაფართოება ლოგიკურად დაკავშირებული იყო სწორედ ან ქვეყნების ინტერესებთან ბუნებრივია ან გეოპოლიტიკურ მიმართებებთან და სტრატეგიებთან. ერთ-ერთი ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლოა ჩვენ განვიხილოთ მეხუთე გაფართოება, რომელზეც თქვენს უკვე ძალიან კონცენტრირებული მოსაზრებები წარმოადგენთ. ბუნებრივია ეს იყო ის პერიოდი, რომელიც გარდამტეხი ცვლილებების შემოიტანა ზოგადად მსოფლიო კონტექსტში და რა თქმა უნდა ევროკავშირის ორგანიზმშიც მოვიდა ძალა, რომელსაც ბუნებრივია ჭირდებოდა თანასწორობის უფრო დიდი დოზით აქცენტირება, ყურადღების მიქცევა, ბუნებრივია საფინანსო ინსტიტუტების, ბუნებრივია ეკონომიკური დახმარებების და ორმხრივი და მრავალმხრივი ფოკუსირების საუბარი, კი ბატონო, ქვეყნები, რომლებმაც საბჭოს დატოვეს და გამოვიდნენ თავისუფალ ქმედებებში, ბუნებრივია ეს მათ არჩევანშიც არის ახლა და მეხუთე გაფართოება, რომელიც 2004 წელს გეგმებდება, ნამდვილად არის ის მაგალითი, თუ როგორ მოახერხა ევროკავშირმა ამ ქვეყნებისთვის მიეცა შესაბამისი მოსამზადებელი პლატფორმა, ყველა თავის მხარდამჭერი პროგრამებითა და ხელშეკრულებების უზრუნველყოფით და შემდგომ როგორ მოახერხა მათი სრულფასოვანი ინტეგრირება ევროკავშირის ძალიან დიდ მოწესრიგებაში, სადაც მათთვის გაიხსნა ყველა კარი. Და ახალი წევრების მიღებასთან ერთად, როგორც უკვე აღნიშნეთ, ახალი შესაძლებლობების კიდევ უფრო მეტად დეტალიზაცია შემოვიდა დღის წესრიგში. მაგალითად, ის მოვიყვანდი ამსტერდამის ხელშეკრულება, შემდგომ უკვე ლისაბონის ხელშეკრულება, სადაც ის ნაკოვანებები, თქვა ის ცარიელი სუცები, რომელიც შესაძლოა რაღაც ბიუროკრატიული ან კიდევ ცალკეული რაღაც საკითხების არააქტუალობის გამო არ იდგა დღის წესრიგში, უკვე ამის შემდეგ რომ დაიწყო ამ ყველაფერმა სტრუქტურირება და რა თქმა უნდა, შემოვიდა სამი ძირითადი ელემენტი, რომლითაც კოპენჰაგენის კრიტერიუმები განისაზღვრა. მაგალითად, დიდი სხვაობაა ალბათ, როდესაც დასავლეთ ევროპული რაღაც ქვეყანა ხდებოდა ევროკავშირის წევრი, ის უფრო ალბათ ისტორიულ თუ სოციალურ კონტექსტში ითვალისწინებდა ყველა იმ წინაპირობას, რაც სხვა ქვეყნებს ჰქონდათ, უბრალოდ რაღაცა იყო დასახვეწი, ვთქვათ, ეკონომიკური თუ სამართლებრივი კუთხით. მაგრამ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ბუნებრივია 70 წელს თუ სხვა სტრუქტურა ჰქონდათ, თუ სხვა სახელმწიფო მოწყობის გაგება და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში ეს კრიტერიუმები რა ფორმით იყო უფრო გართულებული და აი მეტი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რაში გამოიხატებოდა ეს მეტი მოთხოვნები? იყო ეს ეკონომიკური მიმართულება, სოციალური, სამართლებრივი, აი რა ნაწილში ჰქონდათ დაუშვათ პირობითად ბალტიისპირეთის ქვეყნებისთვის მეტი მოთხოვნა, ვიდრე პირობითად ესპანეთისთვის? აი ეს რომ განმარტოთ, თუა შესაძლებელი. აი ეს ზუსტად იქ გავწერდი, სადაც აუცილებლად უნდა ისევ გავაგზავნოთ ეს ფინანსი, რომელიც კოპენჰაგენის კრიტერიუმებს განსაზღვრავს, ეკონომიკური, პოლიტიკური და სამართლებრივი კრიტერიუმი, სტანდარტი, რომელიც სამ სვეტს ეფუძნება, მასტერის ხელშეკრულების შედეგად განსაზღვრული, მოკლედ, ვალდებულებებისგან და პრიორიტეტებისგან გამომდინარე და ყველა ევროპულ სახელმწიფოს, რომელსაც ბუნებრივი აქვს და ჰქონდა სურვილი გაწევიანებული იყო ევროკავშირში, სწორედ ამ სამი კრიტერიუმის დათქმის ვალდებულება და შესრულების ვალდებულება დაუდგინდა, რა თქმა უნდა.
ყველა დასავლურ და ცენტრალურ ევროპის წარმომადგენელ სახელმწიფოს თავისი გამოცდილებიდან გამომდინარე ჰქონდა მზაობა და გაცხადებული ჰქონდა მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ მეტი დაფინანსება, მეტი პროგრამები, მეტი ხელშემწყობი პროექტები და მათ შორის ხელშეკრულებები ახალი წევრებისკენ მიემართათ, განსაკუთრებით აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში, მოვიტანდი აუცილებლად ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ნაწილს და ასევე შემდგომ აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამას, რომელშიც ბუნებრივია ჩვენც აღმოჩნდით, რადგან სოციალ-სოციბანაკი, როგორც თქვენ აღნიშნავთ, და პოსტსაბჭოთა სისტემის შემადგენელი ქვეყნები უფრო კომფორტულად გადასულიყვნენ იმ ზონაში, სადაც ევროკავშირის კომფორტული აღმოჩნდა აღმოსავლეთ ქვეყნებისთვის, ეს გადასვლის მომენტი რუნდებიდან, აი ბავშვობა 2004 წლიდან ბოლოს მოკლედ რომ თქვა და უნდა დავასრულო. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ ის ქვეყნები, რომლებსაც ფაქტობრივად ნულოვანი სასტარტო მონაცემები ჰქონდათ სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის მშპ-ს თვალსაზრისით უკვე ავიღეთ კიდევ აბსოლუტურად ყოველგვარი რესურსების გარეშე მოქმედი ქვეყნები ძალიან მალე გახდნენ უკვე მწარმოებლები და კონტრიბუტორები სხვა ქვეყნებისთვისაც და არ ვიცი ბალტიის ქვეყნების მაგალითი ალბათ საუკეთესო ამ კუთხით, რომლებმაც არა მხოლოდ საკუთარი ორგანიზმი გააძლიერეს და საკუთარი ერთობა და განვითარების ტენდენციები, არამედ უკვე გახდნენ ძალიან დიდი მხარდამჭერები იმ ქვეყნების, რომლებიც ამ ორბიტაზე დგამენ ნავიგებს, ელოდებიან თავის დროს და რა თქმა უნდა ასრულებენ დავალებებს, რომელიც კონკრეტულად ჩვენთვის ასოცირების შესახებ შეთანხმებაში არის ძალიან კარგად გაწერილი და იმედი მაქვს, რომ ეს საკითხები ძალიან დეტალურად თქვენს გადაცემაში აუცილებლად ამ საკითხებს ჩვენ აუცილებლად შევეხებით უკვე შემდგომ გადაცემებში. ახლა კი ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისათვის, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ საგარეო საქმეთა სამინისტროს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი აჭარაში ქალბატონი ირმა გაბინაშვილი. ამით კი ჩვენი გადაცემა სხვა რაკურსზე ევროპისკენ დასრულებულია. მე მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით, სადაც უკვე კიდევ ერთხელ მოგიყვებით ევროპასა და ევროკავშირს.